სამი ვარ ცხელი, როგორც თქვია მიზანთან მდგარი, ვარ უდაბნოში მდგარი სახლის ფანჯარა კარი, პაიმანივად არ შემდგარი მიჯნურთა ბაგის, ვარ ერთი კოცნა, რომლის კოცნას ნამდვილად აღვის, ნანგრევები ვარ გალავანის ურთიერთ განცდის, და ვარ ფარვანა, დრო სიცოცხლეს არაფრით მასლის ვახმელი პალმა, წყურვილისგან დამშრალი ფესვით მე სამიზნე ვარ, თქვენ რომელსაც ხალისით ესვრით, ვარ წაგებული თამაშების აზარტის სენი, მე შიმშილი ვარ, კეთრომანთა დედოფლის ზგვენი კამათელი ვარ, არ დამჯდარი სასურველ ციფრზე სიყვარულს. სიყვარული ვარ, გაფატრული სიკვდილის პირზე ялქანი ვარ, დაგელეჭილი კოხით და სეტყვით, უცხო სიტყვა ვარ, რომელსაც თქვენ ვერასდროს გეტყვით ხის ხომ ალდი ვარ, გაპობილი კლდეებთან შეხრით, მუხა ვარ შვიდი, რვაასი წლის, დამწვარი მეხით ჰორიზონტი ვარ, ვარსკვლავეთის სამყაროს კიდის საფეხური ვარ, დანგრეული სასახლის კიბის, ლეშვით დამდნარი ხანჯალი ვარ, ჩახმახი თოფის სიტყვის ბუდე ვარ, დაზნექილი თაბახის ტოტის საწნახელი ვარ, გაჟღენთილი ბადაგის წვენი ვარ, გაბრუებული ჭადარი ვარ, ქარიშხლის რწევით წამი ვარ, წუთის, საათების, ეპოქის დამღა, ენერგია ვარ, ოკეანე და სიტყვის დაღლა.